სიტყვა და ეს სიტყვა იყო გადადეკი. სიტყვამ გააპო უკუნი და უკუნი წავიდა სახლში. და იქმნა ნათელი. ეს დღე იყო პირველი დღე ყოვლისა და საწყისისა. და იყო დღე მეორე. შეიქმნა პოლიცია. გოდოღნე, გოდოღნე მეთქი. დღე მესამე. ბნელიდან ამოიყვანა 9 მთავრობის პოლიტიკოსები და შექმნა 10 მთავრობის ნაციონალური მოძრაობა. და იყო დღე მეოთხე. შეიქმნა ადამიანი იგი ამომრჩეველი. იყო დღე მეხუთე. პოლიციელებისთვის, ტურისტებისთვის, ამომრჩევლებისთვის და ადამიანებისთვისაც შეიქმნა ქალაქები: სიღნაღი, ბათუმი, ანაკლია. სიღნაღ, სიღნაღ, გამოცხვი. ბათუმ, ბათუმ, გამოცხვი. ამის შემდეგ იყო დღე მეექვსე, როცა ადამიანებს მოშივდათ და ამიტომაც შეიქმნა ვარშალომიძე, რომელმაც შექმნა საჭმელი. მეშვიდე დღე დასვენების დღე იყო. მაგრამ რადგან სინათლის მომდანი გახლდათ ახალგაზრდა და ენერგიული, დასვენების ნაცვლად გადაწყვიტა შეექმნა დემოკრატია და ამიტომ დემოკრატიული სამყაროს უკეთ გასაცნობად წავიდა იგი დემოკრატიულ სამეცო. Брат, третьим будешь. Демократия сами тебя гуяндеба. Демократия, бак чесакнели. Демократия всегда подождет. Давай, Дима, зажигай. ვიწყებთ დემოკრატიის გაკეთებას ახალ ფეხადგმული სახელმწიფოებისთვის. ამოიღეთ თქვენი სახელმძღვანელოები და გადაშალეთ მეხუთე გვერდზე. რა გჭირს, მიშა? რა უყავი დემოკრატიის სახელმძღვანელო? აი ეს არის ჭეშმარიტი თავისუფლება და დემოკრატია, გიგა. რა დღეში ხარ, მიშა? ანუ, აბა თქვი, თეთრი თრითი და თეთრ თრთვილზე თრთოდა. ისა, ხო, თეთრი თრითი, ისა თრთოდა. უჰოიმე, რა ძნელი სათქმელია. რა დღეში გაქვს თვალები? გიგა, აბა თვალები დახუჭე? აჰა, მიშა. აბა ეხლა გაახილე? აჰა, გავახილე, რა პრობლემა? რა ჭირს ვერ გამიგია? რა და 4 დნიაკი აქვს ახლა მაგას, ჰო? რა ჭირს ვერ გამიგია? კიდევ მინდა ცაში ფრენა. კიდევ მინდა ვიყო ხალისიანი. მომეცით რა სასაცილო პაპიროსები. რა პრობლემა?
უგუნდ რამეში გაგიცვლით. მაგალითად, შენი ენერგეტიკა მომეცი. მოვახერხებ მაგასაც. უბრალოდ ცოტა დრო მჭირდება დრო. აი ჩვენი ენერგეტიკა. ხო ბართლა, თქვენი თავარი სად არის? ა? მე? აი თავარი 150 კაციანია. მოტელ პარლამენტს გაუსორდება. ადარია ნამდვილი ხან 1 საათის წინ უნდა დაწყებულიყოს ხდომა. ჩვენ ძვირფასო მეგობრებო, ჩვენ გვაქვს განსახილველი ერთი უნიშნელოვანი საკითხი. ვაცხადებ რომ კოლხეთის ჯაუბებში ახალ ქალაქს ვაშენებთ. ნახევარ მილიონიან ლაზიკას. ხიძელზე ვერ გაიგეს რა ხდება. ეხლა გაყავი სამკაციან მუშა ჯგუფებად და ჩამოურიგე პროექტი რა. ძვირფასო მთავრობის წევრები, როგორც ხედავთ, ლაზიკა იქნება კიდევ ერთი სიმბოლო იმისა, რომ საქართველოს არამწუ მოგდა, არვე ძალიან ცოცხალია და გიგანტური ნაბიჯები წინ მიიწევს და ვითარდება. ეს კი ისეთი მაგარი მოვლენაა, რომ მას ზურა ადეიშვილიც კი ალაპარაკდა. აბა, რისი თქვა გიტოდა ზურა? გაროჩე ბიჯებუ, ეგ ქალაქი იქნება ყველაზე მაგალი და მაღალი, გაიგეთ? ამას არ პუტინი ნახავ, იქვე დაეცემა ჯო. და რა დღე დაადგება პუტინსა და მედვედევსა? ვაი ვაი ვაი. უკვე ყველაფერი მოგეცით, მაგრამ ნისიაზე არ შეიძლება რომ გამატადოთ 1-2 კოლოფი? შეიძლება, მაგრამ ჩვენთან და იმეგობრო. აი, ნატოზე ვარი თქვი ი დაგიფასებთ. კარგი, კარგი. თანახმო ვარ. ოღონდ დიდი პარტია უნდა იყოს. დიდი პარტია. მაშინ ამას მოაწერე ხელი. ე, აბავდა ხო მოქმედებს? ძვირფასო მეგობრებო, დღეს ჩვენი ტელევიზიებიდან გადმოფრქვეული ბოლი რატომღაც აღარ მოქმედებს. ხალხი მასობრივად ითხოვს დემოკრატიას, თავისუფლებას და სამუშაო ადგილებს. რა ხდება, ვადო? ვადო! როგორც მე გავარკვიეთ, ჩვენთვის რუხა შემოუთავაზებიათ, რის შედეგადაც ვერც მე და ვერც ვერავი ვერ დაბონდა და ბოლოს და ბოლოს სიმართლეც გაირკვა. მე მომიწია თანამდებობის დატოვება და აქ თქვენთან მოსვლა. ხო და ახლა ვფიქრობ, ღირდა კი ამ მაიმუნობისათვის ყველაფრის გაწირვა? თუმცა ისე კარგად ვზნობდი თავს. ისე მომწოდა ბოლის გაგაკეთებული ლაზიკა და შუშის სათამბჯენები, რომ ეხლაც არ შემიძლია ამ შეკითხვაზე ალალი პასუხის გაცემა. იგი მისბრალია, რომ ფსიქოანალიზი არ მოხდა, მაგრამ არა უშავს, გვაქვს კიდევ შანსი გამოჯამთელების. გვაგრძელებთ მეგობრებო ჩვენი ფსიქოანალიტიკოსის შედეგს. აბა ვინ არის შემდეგი?